Ամը վիդեոշի մեջ է միզլիա գավարդիանը նպիս միերի նյութի մայնքրավջի Մագալթը տես կույս խմալի դա այս տիենտի Սերում չեմի միզանի է դավոմարցխո թամաշի եմ ուծնա ուրի գարդիան է բուլին նյութեպիտ Սոտացպակլի է Այս սակմարիս ունա իգոս ես գադավագտուտ աղարգույնդա դա ավիտ է տախլա մալադա դավքրատուտ ուկե կույսը նիվտեմի դա ախլա ունավի պողոտ կատ համի ռաչեզ լեպա ստրապատ դա իկի տրաղացայիցույսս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 ս
მაგათ, იმიტომ რომ დაგჭირდება, ეს არ შემჩნიოთ. ოპა! ვაიმე! რა? არაფერი დაგინახავთ, მეგობრებო. ხო, არაფერი დაგინახავთ საერთოდ. არ ვიცი რანაირად მომკლა სამ ბლოკზე, მაგრამ მოდი ეგეთი რამე აღარ გამიმეოროთ. გამაძრო მთლიანი ტყავი იმენა. კაი, აბა ესე უკან დავდგეთ. ვერ მიტყავლა ამაზო? ვაიმე, გოლემების მეშინია უკვე ძალიან. ანუ ერთი ქათამი ხალხო. აბა იქით გადავიხედოთ. ქათმის დასახი არ არის. ქათამი ხო არ დაგინახავთ? არა, ხა გაიგებე რას ნიშნავს. მარჯობათ, ლამაზებო. მეტი აღარ მინდა, აღარ მჭირდება. ახლა წავიდეთ სოფელში და დავქრათოთ კომბაინერი. ნახოთ რის გაკეთება შეგვიძლება კომბაინერით. მგონი ყველა მასალი გვაქვს უკვე, ასე რომ არაფერზე არ უნდა ვინერვიულოთ. ეს აქეთ, crafting table-ი აქეთ, ები მაღლა და აი ესე, ესეც ჩვენი კომბაინერი და ნახოთ ახლა რას გავაკეთებთ. Stone hoe და sapling-ი გჭირდება. რა პრობლემაა? ძალიან მარტივად. ესეც stone hoe და ერთი sapling-ი გვინდა. იმედია, ხიდან ჩამოვარდება როდესმე მაინც. აი, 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 ეს მინდოდა. ესე და ჰების გამანადგურებელიო. 8 attack damage-ი აქვს, ბიჭო. ბალზე უკეთესია. Right click-ო. რა? ლიანი ხე გააქრო. ნახეთ რას უშვება ხეებს. 28 ხე ავიღეთ ესე მალე? აი, შემდეგი რა გვაქვს? Potato და carrot. Apilo და კარტოფილი. კარტოფილი გვაქვს. Apilo-ს გჭირდება და ძალიან კაია სოფელში ვართ. ესენი რეებს გვაძლევენ. არაფერს. მოსავალი არ გაქვს სოფელში, არ გავგიჩდე. აი, აი, აი. გეხვეწები იყავი Stapilo რა. Yes, Stapilo არის, კარტოფილიც არის. აა, ესენი თქვენი იყოს, აღარ მჭირდება. წავიდეთ ახლა ჩავდოთ ესენი ესე თუ პირიქით. აი ესე და ეროთათო. აც hunger bars მიმატებს. ერთი წამი ახლა რო შევჭამო მთლიან ჩემებსება? ხო არ მეღადავები. შემდეგი გვაქვს მოკლედ ქვის ხმალი და ქვის წერაქვი. რა პრობლემაა? აი ესე და აი ესე. ეს რა არის ბიჭო? ანუ ორივე ერთად არის? და აპგრეიდი შეიძლება ამ აიტემისო. ოკეი, უცნაურია. მოდი დავიძინოთ. ამოგვაღამდა. აი გდე. მადლობა, მადლობა რომ დამითმე საწოლი. ნახე, ნახე, ნახე. ის შენი ცოლი იყო ხო უეჭველი? სამნი ხართ, რა იყო რა გარყვნილები ხართ. შემდეგი არის ტორჩი და iron ingot-ი. კაი, ახლა გვინდა iron ingot-ი და ტორჩი. რა პრობლემაა? ეს გავტესტოთ მოდი მაღაროში, რანაირი იქნება, მაინტერესებს. სად არის მაღარო? პირდაპირ ხوار ჩავიდეთ ქვემოთ. ხوار ვიპოვოთ რკინა. ცლიად გათხარა? ასი ძახი. მოიცავ ცლიად ხრის ბიჭო. აუ რა მაგარია. და რა ცოტა გვეხარჯება, ხადოპ. აი მოდი ჯერ ავიდეთ მაღლა და შემდეგ რკინები იპოვოთ. მოდგა ჩვენი კომბაინერი. ახლა გავაკეთოთ ტორჩი. ნახოთ აბა, ერთი ტორჩი და ერთი რკინა და მოგცვა steel ტორჩი. ეს რა არის? მეშინი ამ ტორჩის დათქმა და მოდი ცოტა გაშლილ სივრცეზე დავდოთ, რომ მერე გავიქცე რო რამე. What? რკინა მომცა ბიჭო? მოიცა ახლა ის რო გავტეხე თავიდან რო დავდო კიდე. რა ბიჭო? ახლა ისე გავტეხავ რკინებს. რა სიძახი? მეულები რკინები გვაქვს. მოდი ზედმეტი ნივთები გადავაგდოთ, რაც არ გჭირდება და ამას უყურეთ. მოიცა, მოიცა, რა მაინტერესებს ახლა? ეს რო ჩავდო კინასთან. მე გადავები? კინად გადაიქცა. კიდე შემიძლია აპგრეიდი, ალბათ დაიმონდზე. რა თქმა უნდა, გავიკეთებ თლიან არმორს, რატომაც არა, როცა შემიძლია ულევი რკინები მაქვს. ასევე გავიკეთოთ ფარი, ეს ნაგავი აღარ დამჭირდება. მადლობა ვილიჯერს, ვინც მაჩუკა. ესეც ასე ყველაფერი გვაქვს მოკლედ. შემდეგი არის აი
Bootsy და Spider Eye და ერთი ობობის თვალი მინდა ახლა. გავდით გამოქვეყნებულში, ახლა ვიპოვოთ Spider-ის თვალი და ასე მჭირდება ალმასი, რომ ეს დავააპგრეიდოთ. მოიცა, მოიცა, აქ რა ხდება? ეს რა არის, ბიჭო? სადამდე ჩადის? ვაი, მე ძალიან ბევრი არიან. მოდი, მოდი. მიდი, დაცხეთ ერთმანეთს. რაც არ შეგიშლით, მოგიკლიათ ერთმანეთი. აი, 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 მშვენიერი, მშვენიერი. ერთი ალმასი, ორი ალმასი. მაგრამ ესე რო გავტეხო არა? ოპა, რამდენი ალმასებია? კიდე ალმასები გავაძრეთ. ოპა, რამდენს ტეხავს, ბიჭო? რავი, კიდე თუ იქნება ალმასი, უარს არ ვიტყვი. მაინც, უი, მართლა ალმასია, ბიჭო. რამდენი ალმასია, ხადაო? აუ, კიდე მინდა ალმასი, გთხო? იანი არ მორი უნდა გავიკეთო. რა ვიცი, მაინც ყმაყოფილი ვარ, მგონი დრო ავიდეთ მაღლა. 14 ალმასიც ვიპოვე. ესეც ასე მარტივად ჩამოვედით, მარტივად ავდივართ და გარეთ გონი ხამდება, რაც კარგია. ობობებს მოკლავთ. ნეტა გავიგო ეს ხმა რა, რაღაც რო არის ობობის. ერთი ობობა დავინახე. იმედია თვალს დააგდებ, გთხო? მოდი ჩემთან, მოდი. კაი გოგო თუ ბიჭი, რომელიც ხარ? დააგდე თვალი? არაფერი დააგდო ვაფშე. აი კიდე ობობა, მოდი, მოდი ჩემთან. შენგელიან ვარდები. მომცა? არა, ჯანდაბა. ვენი არ დამიგდო ამანაც. აუ ეს მაი, ვაიმე, გადამეგდო შემთხვევით. ბატა. არა. აი, აფეთქდა. ამიგდო? არაფერი. მადლობა. აი ობობა. მომეცი თვალი. მოდი, აფეთქდი. აი ბიჭი. ვა, უკვე ერთმანეთს ხოცავენ. ეს თვალი რა გახდა? ო, აი შენ ვიცი რომ უეჭველი დამიგდებ. ო ბინდისფერია სოფელი, თანდათან უფრო ბინდება. რა არის ჩვენი სიცოცხლე, ჭიტივით გაგვიფრინდება. მოდი აქ. მოკვდი. მომეცი თვალი. არ მომცა. ახლა თვალი უნდა მოგჩიჩქნო, იცოდე. ჟეს, მადლობა. შეგვიძლია ახლა მშვიდად დავიძინოთ. მოდი, მოდი. ახლა მოდიან ობობები. ახლა აქეთ მოდიან. ვაიმე უკან მომწდებს ხო? ვაიმე უკან მომწდებს იმენა. ყვილი როგორ უჭირავს? მომეცი თვალი? არ მომცა? აკაი. მოიწიე სოფლელო, გაიწიე. ახ გავარდა. დადავჩით მეგობრებო. ეს სად არის ასული? პერიმეტს აკონტროლებ. შეგეშინდა? ობობის თვალი და ბუცი. თუ პირიქით. რაო სპაიდერ ბუციო? მოიცა რა შვება ახლა ეს? ახლა არ მთხარ ცოცვა შემიძლია. რა ბიჭო, ერთი წამი. Wait a second, wait a second. ამერიკანეთს. ახლა ისე ავთოცდები? ოპა, რა სიძახი. ენჩი გამოგვადგება იქ, რო ავთოცდეთ და მე გავტეხოთ ეგრევე ხოლმე. აი, ახლა ეს. დაიმონდზე გადაიქცევა? ოპა! ბოლომდე აქ აპგრეიდი გაკეთებული და მოდი, ბარემ ეს ვიხმაროთ, უკვე აღარ გვინდა ის. შემდეგი არის Shield-ი და Netherrack-ი. Netherrack-ისთვის მჭირდება Nether-ში წასვლა და მოდი ახლა წავიდეთ Nether-ში. აქ იყო სადღაც ახლომახლო ლავა და ოპ, წავედით ახლა გავაკეთოთ Nether პორტალი. მოდი ამით ბარემ არმორს გავიკეთებ. აი ჯანდაბას ჯერ მარტო ეს მქონდეს და თუ რამეა მე გავაკეთოთ. აი ესე. რავი, მგონი პორტალია, ხო? ესეც ასე ლინტიც ავიღეთ. თუ ხალისობთ ჩემი ვიდეოებით და მოგწონთ ყურება, უცილებლად არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ არხი, რადგან არ გამაზოთ ჩემი შემდეგი ვიდეოები და мотиваცია მომცეთ მაგით, რომ კიდევ და კიდევ გადავიღოთ თქვენთვის ახალისო ვიდეოები. წავედით. საშინელ ადგილას მოვედით. სიმართლე მინდა გითხრათ. რა შემოვარი 1000 მტირალა. ერთი წამი რა უნდა და? Shield-ი და Netherrack-ი. ოკეი, Shield-ი და ერთი Netherrack-ი. რა ბიჭო? ეს რა არის? დაიცავ შენ თავი და დაწვიშხვებიო. Iron Sword-ი და Blaze Rod-ი მინდა. ოკეი. ანუ სასახლეც უნდა ვიპოვოთ ახლა. იმედია უცებ ვიპოვით. ეზერი რომ მეზისხება, ისე არაფერი არ მეზისხება. ვაი, მე სასახლეს მივაგენი. რა კაია. აბა ახლა რას ვიზავთ? რა თქმა უნდა, აუცოცდებით. წავიდა Spider-Man. Spider-Man. ახლა რო არისო საკ ბლეიზები? შო, თამაშს წავშლი მე. და მესვიან, მაგარია ბლეიზები არის, ანუ ბლეიზების სპაუნი ვიპოვოთ და წავედით ახედან. ესე მიუთითოთ, რომ იქიდან მოვედით. აი, ჩავიდეთ, მოდი აბა. Oh my god, რა იყო? რამდენი ალმასია? ჯარვალი გავიკეთოთ. რად მოდი? მოიცა, მოიცა. აბა ნახონდის. ვა, გადი აქედან. აი, ერთი მოკალი. ფილად უნდა ვიყოთ, რაც შეიძლება ფილად უნდა ვიყოთ. ოქროები ავიღოთ. ო, ვა. ვა, რამ ბევრი არიან ბიჭო ეს სკელეტონები. გონი სპაუნერის garaშე მოგვიწევს ბლეიზების დახოცვა, იმიტომ რომ სპაუნერი ვერ ვიპოვე. ვა, ვა, რამ ხელა ღორი მოდის. არა, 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 არა. ვაიმე, აქ ჩამოვიდნენ. ვაიმე. ვა. ვაიმე, ჩემი კაი გადავრჩი. დავაი გადავიდეთ იქითკენ. რა გჭირდებოდა? Blaze Rod-ი და Iron Sword-ი. კინის ხმალი და ერთი Blaze Rod-ი. აი ესე და აი ესე. მოიცა. Blaze powder-ი რატო გავაკეთე? არაფერზე ლაპარაკი არ მინდა. აი აი აი. ბედმა გამომიგზავნა. უშენი ბედის. მოკვდი. აი ეგრე, კაია, დამიგდო.
არა გადარჩა მაინც. კაია, ავიღოთ და ავიდეთ მაღლა ისევ. 1S და 1S. და Blaze-ის ხმალი. Iron chest plate და Ender pearl. ესე და ესე. ეს რა შვება? თუ დააწიხრო გადატელეპორტდეო? აუ, ზუსტად ალმასისნაირია. ვიცა ერთი წამი ახლა ცსრო დავაწვე. აი მაგალთ აქ. Oyme, Paris kuva mara momtsons kaiya. Aimondi da Ender Eye. Es tsagiqvans sva dimensionshio. Bouda fireworki. Tsildi guak mara fireworkis tvis qirdeba sugarebi. Es albat enchi tsamiqvans ase rom jerjerobit arminda. Es rasheba. Shift da right click. Aimodi avidet akhla. Ro bicho dafrinao? Mega davebi? Takhan dafrinaudi. A, amas ro vaqer mere dafrinao. Ai kvemot cooldown-i ak. Avidet akhla moklet. Vipovet chveni portali da gavikset akidan rat sheizleba strafat. Goni Ender's tvalebi agar mqirdeba. Radgan ეს გონია რომ ენჩი გადამიყვანს. თუ არა და დაბრუნდები რო რამე. გაფრინდეთ აბა. გაფრინდება? აი მე ფრინავ მართლა. დაან სტრაფად უნდა წავიდეთ. ორი თვალი მომცა? მოიცა ამას ის ლუტინგიც აქვს? ხო რამდენი თვალი მომცა კაცო? 5 თვალი მომცა მგონი და ლუტინგი აქვს. და მოფრინდით მეგობრებო ჩვენს პორტალთან. წავედით. ეს ასე გადმოვედით და ახლა მჭირდება შუგარი რომ ვიპოვოთ. დავიძინეთ ყველაფერი და მზად ვართ უკვე რომ დავკრავთოთ ეს ფაიერვორკი და წავიდეთ end პორტალში. დენთი სულ დამავიწყდა. სადღაც უნდა მოკლა კრიპერი ახლა. მოდი გავფრინდეთ და გამოქვაბული ვიპოვოთ სადმე. და სამი ცალი ობობის ქსელიც მინდა კიდევ. ესე ჩვენ პირველი მსხვერპლი ობობებს ხედავ. მოიცა, აბა ახლა მომწვით. ძალიან სახალისოა, ძალიან ხალისო. აი კრიპერსაც ხედავ. ახლა უნდა მომცეს უეჭველი. ხო, მოიცა. აი აი აი, კრიპერი. არაფეთქდი, არაფეთქდი დაგერხევა. არა. ხო. ვიტის. ალმასები აქ, მაგრამ რა ჯანდაბად მინდა ალმასები, არ ვიცი. და რაც მინდა არის კრიპერი, რომელიც აქ არის. ახლა ჩამოდი, ჩამოდი, იცოდე. არა, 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 ფიქსეთ არც ერთი. ამას ლუტინგი აქვს და უეჭველი დამიგდებს. და არ უნდა აფეთქდნენ ახლა. Yes, დავედით. ამ ლამას ადგილას ჩავიკეტები და ამასაც დავანთებ ბარემ აი ესე ლამაზად. ვაიმე, ხედავს აქედა. Fireworkიც გავაკეთე და ახლა უკვე წესით უნდა შემეძლოს აი ესე rocket launcher-ის გაკეთება. ახლა კი დავიდა. ვაიმე, ეგრევე გადამიყვანა. Okay, გავფრინდეთ. ეს უნდა დავტესტო. ვაიმე! დიაკ რომდე საკლებს? აი ეს შეგვიძლია ვაფეთქოთ? აუ მიყვარს ეს. აუ რა მაგარი რაღაცაა, ბიჭო, ძალიან ოფი აიტემია. გონი ყველა ვაფეთქეთ? მოდი ჩემთან. ვერ გამექცევი, მაინც მოკვდები. ბიჭო, რამდე საკლებს, ძალიან ოფია. ციცახი. აუ ეს რო იყოს მაინკრაფტში იმენა? ხელ სოფელს გადავუგავდი. მეძღებიან სოფლელები. ჯიჯი მენ, რას მიყურებ, ჰა? რას მიყურებ? ვაიმე, რამდე საკლებს? არა! ოშენ, გამოიწერეთ არხი.